ჩვენ ვალდებულება გვაქვს, რომ მათი სახელები ვიცოდეთ, მათი ისტორია ვიცოდეთ და რაც მთავარია, მათი ისტორია გადავცეთ მომავალ თაობებს. რამე თუ ქვეყანა, რომელიც თავის ისტორიას არ იცნობს, რომელიც თავის ისტორიას სათანადო პატივს არ სცემს, ის ქვეყანა ნელ-ნელა კარგავს თავის იდენტობას და თავის სულიერ ძალას. ჩვენ გვაქვს ბევრი პრეტენზია იდენტობაზე, კულტურაზე, დიდ მომავალზე და დიდ წარსულზე. მაგრამ ეს ყველაფერი არის დამოკიდებული სწორედ იმაზე, თუ რამდენად ვიცით ჩვენი ისტორია. და მე მინდა აქ დღეს კიდევ ერთხელ ვთქვა, რაც არაერთხელ მithქვამს, რომ ამ ადამიანების ისტორია უნდა ისწავლებოდეს ყველა ჩვენ სკოლაში. სხვანაირად ჩვენ ვერ გავზრდით მომავალ თაობას, რომელიც დაიცავს რეალურად ამ ქვეყნის დამოუკიდებლობას, გააძლიერებს და ამ ქვეყანას გახდის ნამდვილად ისეთ ძლიერს და ისეთ მისაბატს, როგორც ჩვენ ყველა გვსურს და როგორც სურდათ იმათ, ვინც მაშინ იბრძოდნენ.